მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც რამდენიმე წუთში გეცოდინებათ სამშაბათი დღის პროგნოზი. თუ როგორ განვითარდება მოვლენები სამშაბათ დღეს, ვისაც რა გაქვთ ჩაფიქრებული. მაგალითად, პირველი საკითხი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. სამშაბათი დღე სამუშაო კვირის მეორე დღეა. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ამ დღეს. პირად ურთიერთობასთან მიმართებაში. პირად ურთიერთობისთვის გამოვიყენოთ, მოდით აი ეს ტარო. აი ეს გამოვიყენოთ. კითხოთ აბა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან სამშაბათი დღისთვის. რას ელოდებით, რა მოლოდინი გაქვთ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირადი ურთიერთობა სამშაბათ დღეს როგორ ხედავს? როგორ ხედავს? აქ ჩანს რაღაც კონფლიქტური სიტუაცია, კამათი. მაგრამ ეს ისეთი კამათია, რომ უნდა დასხდეთ და უნდა დაილაპარაკოთ, იმიტომ რომ თქვენ ორივე ცალ-ცალკე თქვენკენ ქაჩავთ საბანს, ასე რომ ვთქვათ, არამე ვარ მართალი, არამე ვარ მართალი, არამე ვარ, არამე ვარ და უნდა დასხდეთ დიალოგის გზით, უნდა მოაგვაროთ ეს საკითხი. და ზოგადად ვნახოთ აბა სიყვარულის დოზები, აი ამ ურთიერთობაში როგორ არის სიყვარულის, რა დოზირებით არის სიყვარული ამ ორ ადამიანს შორის. ქალბატონს უფრო დიდი გრძნობები აქვს. ნახოთ პერსპექტივა ურთიერთობის. მოდით, არ გვინდა ეხლა ასენ ჩავუღმავდებით. სამშაბათ დღეზე ვსაუბრობთ. სამშაბათ დღეს ცოტა რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია თქვენს პირად საკითხებში. და მოდით შევეკითხოთ სამყარო როგორ დგას აი ამ ურთიერთობაში თქვენს გვერდით. ნახოთ აბა როგორ დგას სამყარო თქვენს გვერდით. შევეკითხოთ უკვე ამ დასტას. სამყარო როგორ დგას თქვენს გვერდით, ნახოთ ამ ურთიერთობაში. სამყარო გაგვირდებათ, აქ ჩანს ექვსიანის კვერთხები, გზა და იცით რა არის, სამყაროს უნდა რომ რაღაცნაირად დასტაბილურდეს თქვენი ურთიერთობა, იმიტომ რომ ამოდის აქ ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები, საერთოდ ოთხიანი, ეს არის ჰარმონიზაციის არკანი. პიროვნებისგან გრძნობები ჩანს. თქვენს როგორ არა, თქვენი გრძნობები ჩანს, მაგრამ პიროვნებისგან, იცით როგორი პიროვნება? ემოციური პიროვნება. ემოციური პიროვნება და ну რაღაც ბევრი სიყვარული გამოუვლია ცხოვრებაში. და ესეც ალბათ ერთ-ერთი მათგანია. პიროვნება, რომელიც არ არის სტაბილური გზნობებში, აი მაგისი თქმა მინდა. სამიანი, სამი გულების ამოდის, სამი გულების სიყვარულის შესუსტება. ნახეთ, გულები ამოყირავებული, ორი გული არის დაბლა ამოყირავებული. მხოლოდ ერთი არის მაღლა ნორმალურად. თქვენი სიყვარული, თქვენი გრძნობები რაღაც დასუსტებულია. რაღაცა უნდა იღონოთ, განაახლეთ თქვენი ურთიერთობა, რაღაც საინტერესო გახადეთ, ხო? გადით ქალაქ გარეთ. ხო შეიძლება ერთმანეთი მოგბეზრდათ, ერთფეროვნება მოგბეზრდათ. გადით, გაიზეირნეთ, სხვანაირად დაინახავთ ერთმანეთს. კარგით, ეს სამშაბათი დღის პირადი საკითხები. ვიღაცაზე რეზონირდება და ვიღაცაზე არა. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. ეხლა შევხედოთ კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს. კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს. აქ უკვე დავიხმაროთ ჩვენი ოქროსფერი დასტა. ნახეთ, ავაილვარო. აი. ჩვენი ოქროსფერი დასტა. და ვკითხოთ. ძალიან ლამაზი დასტაა. ძალიან მომწონს. ნახეთ, როგორია.
და ფინანსებთან დაკავშირებით მაქვს ეს დასთა. ფინანსებზე ვეკითხები ხოლმე. ხო, ესე იგი, ფინანსებთან დაკავშირებით როგორ ხედავს სამშობლად დღეს? თქვენთან მიმართებაში ვნახოთ, აბა შევეკითხოთ. საქმიანი დღე. საქმიანი საუბარი. ხუთიანი. საუბარი, ცოტა ნერვიული საუბარი სხვათაშორის, იმიტომ რომ ხუთიანის ხმლები ამოვიდა. გაუგებრობას აქ ადგილი რაღაც საქმესთან დაკავშირებით. კაცთან, მამაკაცთან საუბარი. შეიძლება იყოს ეს ხელმძღვანელი პიროვნება. შვიდიანის მონეტები. აქ ჩანს, ესე იგი, რაც გაგიღიათ თქვენ, თქვენი გაღებული რაღაცა ფინანსები, ხო? და იმაზე ნაკლები გაქვთ მიღებული. აი ეს გაფიქრებთ. ანუ ჩადებული თქვენი თანხის რაღაცა ნაწილს იღებთ და აი ეს არ გაკმაყოფილებთ. ამასთან დაკავშირებით გაქვთ ღელვა. ეს სამშაბათ დღეს. აბა ვნახოთ შემდეგ განვითარება. საქმიანი შეხვედრა. საქმიანი შეხვედრა და მოდით მაშინ ამას აღარ დავაკონკრეტებ. თქვენ თვითონაც ნახავთ. ეს არის თქვენთვის ერთგვარი ცოტა იყოს გაუგებრობა, რომელიც აუცილებლად მოგვარდება. აბა მოგვარების საკითხი როგორ ხედავს მოგვარების საკითხს? ხუთიანის თასები. კი ბატონო. იქნება ნერვიულობა და იქნება კმაყოფილებაც. ნუ რაღაცას მაინც გაიგებთ, აი აქედან რაღაცა კმაყოფილებას მაინც გამოიტანთ აი ამ სიტუაციიდან. დამშვიდებით, დაწყნარდებით, შეიძლება დაიმედება იყოს. შეიძლება იყოს დაიმედება, მაგრამ ეს დაიმედება ყოველ შემთხვევაში თქვენ დაგამშვიდებთ და დაგაწყნარებთ. დანარჩენი უკვე სხვა დროს. შემდეგ გადავიდეთ ახლა ჯამთელობაზე. სამშაბათი დღის ჯამთელობა. ეს უკვე უნდა შევეკითხოთ მეორე დასტას, წითელს. წითელ დასტას ვკითხოთ. თქვენი ჯამთელობა. თქვენი ჯამთელობა, ვისაც აქვს ჯამთელობის პრობლემა. ეხლა ეს ინფორმაცია არ არის აუცილებელი, რომ ერთ ადამიანზე რეზონირდეს და ასრულდეს. შეიძლება ერთი პირადი საკითხები ერთზე რეზონირდეს, კარიერა მეორეზე. აიგე? ეხლა ვნახოთ ჯამთელობა. აბა როგორ ხედავს სამშაბათ დღეს თქვენს ჯამთელობას, ვისაც აქვს ჯამთელობის პრობლემა? სამშაბათი დღე. ექვსიანის მონეტები, გზა. სავარაუდოდ მე ესე ვფიქრობ, ექიმისკენ გზა. აბა ვნახოთ რა მოდის გვერდით. საუბარი ავადმყოფობაზე, იმიტომ რომ ამოვიდა შვიდიანის კვერთხები და ენერგიების ხარჯვა, რაც დაკავშირებულია თქვენს ავადმყოფობასთან. და ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ ამოდის აქ ათიანის თასები. თქვენი კმაყოფილება და სიხარული გამოჯამთელებასთან, მოსალოდნელ გამოჯამთელებასთან დაკავშირებით. ანუ როგონიათ რომ ცუდია, სინამდვილეში არ არის საღებათო არაფერი. თქვენ არაფერი ცუდი არ გელოდებათ ჯამთელობის მხრივ. დამშვიდით, დაწყნარდით. შემდეგ სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ სამშაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ ახლა ეს რომელი დასტა გამოვიყენო ახლა აქ. მოდით ისევ ლურს დავუბრუნდები. სიტუაცია, რომელსაც თქვენ ელოდებით სამშაბათ დღეს. რა არის ეს სიტუაცია? როგორ ხედავს ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში? ვნახოთ აბა. სამშაბათი დღის პროგნოზი. სიტუაცია თქვენთან მიმართებაში. აი აქ ჩანს სამი გული. სამი გული, ეს არის კმაყოფილება. ეს არის რაღაცა ნაყოფს რომ გამოიღებს თქვენი სამუშაო, თქვენი ურთიერთობა, თქვენი მონდომება, თქვენი საქმიანობა, თქვენი ნაბიჯები. ორი არის დაწყება.
ხოლო სამი უკვე ნაყოფის გამოღება. გესმით? აი, რომ ხედავთ უკვე შედეგს. აი, ამ ეს სამიანი ნიშნავს ხვალ ის სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ, დაინახავთ შედეგს, აი ამ სიტუაციით. და სიხარული გექნებათ. სიხარული, ან სულის ზეიმი. აბა ვნახოთ, სულის ზეიმი. დაადასტუროს მეორე არკანმაც, თუნდაც მესამემაც, თუ ძალიან ავადმყოფურად გახართ ამ სიტუაციასთან. ეს იცით რა არის, ეს დიდი ხნის მოლოდინია, დიდი ხანი ელოდებით თქვენ ამ დღეს და აი ამ სიტუაციის დადგომას. და ნერვიულობთ, ნუ გეშინიათ, ნუ ნერვიულობთ. ორი სამიანი ამოვიდა, სამიანი, სამიანი, შუაში ნერვიულობა. თქვენი ნერვიულობა აი ძალას კარგავს, ისეთი არკანები ამოდის. აი ესეთი არკანები ამოდის. ისე რომ ეს ფარავს, ეს ორი არკანი ფარავს აი ამას, თქვენ ავადმყოფურ დადგომას, აი ამ საკითხის მიმართ. და ბოლოს ვნახოთ გამართლება ამ სიტუაციაში. გამართლება ამ სიტუაციაში როგორ არის? ხუთიანის კვერთხები ამოვიდა, რაღაცისთვის იბრძვით. რაღაცისთვის იბრძვით, ბრძოლის გარეშე არ მოდის ეს საქმე. ბრძოლის გარეშე. როგორც წესი საერთოდ. ხუთიანის კვერთხები და შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, ნახეთ, თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ. ხუთიანის კვერთხები არის კონფლიქტი, შვიდიანის კვერთხები კიდე არის უკვე ტრიუმფალური თქვენი სვლა. გესმით? აი გამარჯვებული გამოდიხართ აი ამ რაღაცა ბრძოლაში, ამ სიტუაციაში, სადაც თქვენ წაიყვანთ, ასე ვთქვათ, პარადს. თქვენ გამოდიხართ ასე, რომ სამშაბათი დღის სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ, წინასწარ უკვე დაგეგმილი გაქვთ, აი სამშაბათს არის დაგეგმილი აი ეს სიტუაცია, სადაც თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული უპირატესობით. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ან და ერთი წამით აი ამას მოგცენთ, ამას და ამას. სამიანები. აი ესე. ეს არის სამშაბათის არკანები, პროგრამა. შეგიძლიათ ყველამ დასკრინოთ და შეინახოთ სამშაბათი დღისთვის. შვენიერი, კარგი კმაყოფილება, ზეიმი, გამარჯვება რაღაცა სიტუაციაში. იცით, აი ყველა სფეროში ამოვიდა მშვიდობა. ვისაც მაგალითად ჯანმრთელობის პრობლემა ჰქონდა, ვისაც კარიერული რაღაცა საქმიანობის რაღაცა ის ჰქონდა ჩაფიქრებული, ჩაფიქრებული აქვს, რა ქვია იმას, სამშაბათ დღეს. პირად ურთიერთობაშიც მშვიდობიანი პასუხი იყო. და ყოველ მხრივ სამშაბათი დღე არის მშვიდობიანი დღე, ზოგადად. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცხელა და ცოტა რიყოს დავიღალე. ლაპარაკით. ჩემო კარგებო, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია, როგორც სამოტივაციოდ ჩემთვის. ტაროსთვის არის კარგი, რომ უფრო კარგად იმუშაოს, იმიტომ რომ ტაროს ძალიან უყვარს აი ესე დაფასება. დაფასება მუშაობის, ინფორმაციის გაღების სანაცვლოდ, რომ მას მადლიერებას უხდიან. ან სიტყვიერად, ან ფინანსურად. მაგრამ ვინაიდან ჩვენ ვირტუალურად ვხვდებით ერთმანეთს, რომ თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ დალაიქოთ. ისვისაც ძალიან დიდი მადლობა. რაც შეეხება ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიდეოს ქვემოთ არის ჩამოთვლილი აპლიკაციები: WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი. გამოგჩა დიდი რამე? არა, აი ძირითადად აი ეს აპლიკაციებია, სადაც შლით ტაროს. ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით. დათქმულ დროზე დაგირეკავთ და თქვენსავე შეკითხვებზე გავშლით ტაროს. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რასაც ინდივიდუალურად, პირადად მოგახსენებთ. ასეთნაირად დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო, დროებით, მშვიდობიანი დღეები ყოფილიყოს თქვენთვის აი ეს მომდევნო დღეები და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. მშვიდობიანი სამშაბათი.